Musha of the company Huan Lingqi, რომელიც აშენებდა ოლიმპიო სოფელს ვაზის უნის მიმდებარე ტერიტორიაზე და შევესწარი ესეთ ფაქტს ძაღლ არა ადამიანურ მოპყრობას ცხოველების მიმართ, კონკრეტულად ძაღლების მიმართ. ჩამოსულები ჩინეთიდან მუშები ჩვეულებრივად კლავდნენ ძაღლებს არა ადამიანურად, ასე შეიძლება ვთქვა და შევსწრები ვარ მაგ ფაქტს, რის ეს ძაღლების ასე ვთქვა იკვებებოდნენ მაგ ძაღლები. შევესწარი ფაქტს, როდესაც ჩინელი მუშები უბავდნენ ძაღლებს ფეხებს, ახეთქებდნენ ასფალტზე, ალბათ თავის თავიანთი წესი აქვს ეგეთი, ეგრე მოკლის, თუნდაც დაკვლის. და არა ადამიანური მოპყრობა იყო ძალიან, რომ შევესწარი, შევსწორდი და გამოვთქვი, ჩხუბიც მომივიდა ასე ვთქვათ მაგათთან, მაგრამ არანაირი რეაგირება არ ყოფილა, არ ვიცოდი ვისთვის მიმემართა და დავტოვე ეს ფაქტი ჩემთვის, როცა ეხლა ხანს დავინახე, როცა ამ საქმეს ვიღაცა მოკიდახელი და დაინტერესდა კონკრეტული ორგანო მაგით, ვიძახი მაგას, რომ მე შევსწრები ვარ მაგ ფაქტს და შემიძლია დავადასტურო. აი ძაღლები მართლა ჭამენ? ჰო, ძაღლებს მართლა ჭამენ? შოპენს ვისავა? არის მე მიდანახული და ისაც დანახული. მეოა, ვიბრატო, ძაღლი მოკლე, იმონ. და ჩვენ მოჭუბე, იგი მე თქვი რა შევ თქვი დედამოწყლებოდი, იგი? ხოზე. აა. ხოზე, კაცური დუჟენია ხოზე ხარ, იმონ. გავი, მე. შენიგი რა? აა, პატრუზიამ ხოდოურე გადა და თქვი რა შევ თქვი, ხოზე, ხოლა. შეეშვი, იგი? გავი, გავი. ისია, ელეგები როყავენ, იმონ, ხანგეს გაასუკებდა, იმონ. აჭმევენ და დაკლავენ და ჭამენ, იმონ, დედამოწყლებს, იმონ.